პირველ რიგში ვითხოვთ. მე მოდი თქვენზე, ხოლო ხელფასის მომატებას, იმიტომ რომ ის არ შეესაბამება ჩვენს მიერ გაწეულ შრომას, კიდრუმან იმატა დაახლოებით 3ჯერ, 4ჯერ თუ არა. ვითხოვთ. ალბათონ ელენე გალჩევსკაიას ტერმინალის მთავარ მენეჯერს მენეჯერის უპირობო გადადგომას, რადგან ის ვერ ასრულებს მის მოვალეობას, მის მოვალეობაში რა შედის. ტექნიკა არის გაუმართავი. ყველანაირი უსაფრთხოების ზომების დაცვის გარეშე მუშაობთ. ჩვენ როგორც ადამიანებს არ ვთვლიან არც ერთი, გვიყურებენ ზევიდან როგორც მონები და ჩვენ იმედი გვაქვს დღევანდელი ხელისუფლების რომ მოხედავს, გადმოხედავს და არ დაუბრუნდებით ისევ იმ მონაფლობელურ წყობილებას. თქვენი მოთხოვნის შესახებ თუ მიმართეთ კომპანიის ხელმძღვანელობას და რა პასუხი მიიღეთ? ჩვენ მიმართეთ სიტყვიერად. სიტყვიერად მიმართეთ. ერთი კვირის უკან ჩვენ მქონდა განცხადება 12 კაცის განცხადება, ეს 12 კაცი ჩათვალენ მათ, რომ ეს არ არის დიდი ბირთვი. გამიგედა შეიძლება ტერმინალს ემუშავა. მერე შემოგვიერთა მეამწეები, შემოგვიერთა მექანიკები, შემოგვიერთა ელექტრიკები და კიდევ სხვა. და მოთხოვნის და უკმაყოფილებლობის შემთხვევაში რა საპირებთ? უკმაყოფილებლობის შემთხვევაში ჩვენ მივმართებთ წერილობით, რომ რა საპირებთ თუ არ დააკმაყოფილეს თქვენი მოთხოვნა. გავიფიცებით მანამდე სანამ ჩვენი მოთხოვნილება არ იქნება დააკმაყოფილებელი. პარალიზირებულია ბარვილის ტერიტორია, თუ რამე ტექნიკური საშუალება არსებობს, ყველანაირი ტექნიკა გაჩერებულია. ხალხის მოთხოვნა არის ერთსახოვანი რა, რომ დააკმაყოფილდეს ამ ხალხის მოთხოვნები რა. თუ არ იქნება დაკმაყოფილებელი ხალხის მოთხოვნა, არანაირი მუშაობა არ აღდგება.